მაგასალ მობიტიაჯის ინფექციური პათოლოგიისა და შიცის ცენტრის დირექტორი თენგიზ ცერცვაძე, რომელმაც კორონავირუსი დაამარცხა, ამბობს, რომ ახლა თავს ნორმალურად გრძნობს და თავისი ინფიცირებისა და გამოჯანმრთელების ისტორია სხვება. აღნიშნული შესახებ ცერცვაძემ ტელეკომპანია იმედთან ინტერვიუში ისაუბრა. განსაკუთრებით საშიშ ინფექციებთან ურთიერთობა ჩემი პროფესია. ეს ერთგვარი ადრენალინია ჩემთვის. ხელი ვერ შეუშალა პაციენტებთან ურთიერთობას იმ ძალიან მნიშვნელოვანმა ფაქტმაც, რომ მეორმაგად რისკის ჯგუფს მივეკუთვნებოდი COVID ინფიცირების შემთხვევაში. ერთი ეს არის ჩემი ხანდაზმული ასაკი 70 წელს გადაცილებული და მეორე და უფრო მნიშვნელოვანი, მე მაქვს სერიოზული თანხლები დაავადება, ლიმფომა და სერიოზული იმუნოდეფიციტი. თანხლებ დაავადებებს შორის ეს არის ყველაზე უფრო მაღალი რისკის მდგომარეობა COVID-ის დამართების, რომლის დროსაც შესაძლოა COVID-ი ძალიან აგრესიულად განვითარდეს და ფატალურად დამთავრდეს. ამიტომ ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა მოითხოვდა ჩემგან, რომ მე უბრალოდ გავმიჯნოდი პაციენტებს და გავფრთხილებოდი თავს, მაგრამ ეს ინფექციონისტისათვის შეუძლებელია. 16-დან გულისხმობს 16 ნოემბერს, მდგომარეობა საკმაოდ სწრაფად დამძიმდა, მქონდა ცხელება, ძლიერი ყელის კივილი, ხველა და რაც მოსალოდნელი იყო ჩემი თანხლები დაავადებების გამო, 4 დღე თანმიმდევრულად მკვეთრად უარესდებოდა ჩემი იმუნური სტატუსის მაჩვენებლები და ხუთშაბათს მან მიაღწია კრიტიკულ დონეს. ხუთშაბათს მივიღე გადაწყვეტილება, რომ დამეწყო რემდესივირის გადასხმა, ის ჯერ სამწუხაროდ საქართველოში არ არის შემოტანილი და უცხოეთიდან გამომიგზავნეს. რემდესივირი შესაძლოა არ არის იდეალური პრეპარატი, მაგრამ უკეთესი უბრალოდ არ არსებობს. ერთი შემთხვევით მე არ შემიძლია დასკვნების გაკეთება და ის, რომ რაც ჩემთან მოხდა, მივაწერო რემდესივირის პოზიტიურ ეფექტს, მაგრამ ამის უარყოფაც არ შემიძლია. საექიმო ალღოს საფუძველზე მაქვს განცდა, რომ მინიმუმ ჩემთან რემდესივირმა იმუშავა ძალიან პოზიტიურად, ამბობს ცერცვაძე განცხადებაში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები, დალაიქეთ და გააზიარეთ.